არსებული ინფორმაციის თანახმად ზია ამაღლობელის მიერ პოლიციელთა თავდასხმა წინასწარ იყო დადებილი. რასთან დაკავშირებითაც თავდასხმამდე ზია ამაღლობელი მობილური ტელეფონის აპლიკაციით ესაუბრებოდა ამ ეტაპზე გამოცდილი პირებს, რომლებთანაც ჰქონდა მიმოწერა და იღებდა ინსტრუქცია. ისე ამაზე იცოდა რა პატარში წერია. არაფრის აღარ ეკითხებით, ეს კითხვას არ აქვს დასმული, დროსაც არ ეკითხებით. შენი ინფორმაციით როდის მიიღო ეს დავალება ზია ამაღლობელი? რატომ არ ეკითხებით არაფერს? რა ისეთი არის ხო იმისთვის ცნობილი და საერთოდ პრაქტიკაში არ მაქვს ისეთი კითხვების დასმა, რომ დავსვამ კითხვას მაგალითად პასუხი იქნება არა. როდესაც ვიცი რომ წინასწარ პასუხი იქნება არა, ესეთ კითხვებს არ ვსვამ. არის შინაარსი. უკვე დასმული თორე კითხვა იცოდით რომ მან აქ ხარული იცოდა და არაფერი ამაზე მე მან და ათარული არ იცოდა უბრალოდ ვერ გავიგეთ თქვენი შეკითხვა. ზუსტად როდის მიიღო დავალება მას ამის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა. და ჩანს რომ არ ჰქონდა. მაშინ უბრალოდ ესვა კითხვა იმას იტყოდა რომ არ მაქვს ეს ინფორმაცია. მე მოგახსენეთ რომ ესეთ კითხვებს ზოგადად არ ვსვამ. ექსპერტიზის დანიშნული ადამიანები ეს რომ ამოიღოს ტელეფონიდან ზია ამაღლობელის ყველა კონტაქტი. მიუხედავად იმისა, რომ ამ კონტაქტს რა შეფერდება განიცდიდა და კიდევ მაგრამ თქვენ სასამართლო როცა იწება, აპლიკაციები, თან ინფორმაცია მოგეცნა, აპლიკაციების გამოყენების გადაწყვეტილება პირველი და თორმეტე. ინფორმაციის გამოძიებისას საინტერესო ინფორმაციის გამოთხოვაზე მე მიგებული მაქვს სასამართლოდან ნებართვა. თქვენ ისმენთ მიხეილ დარჩიას ჩვენებას, ეს არის გამომძიებელი გურიის პოლიციის მაღალჩინოსანი, რომელსაც ჩააბარეს მზია ამაღლობელის საქმე. დღეს მასთან საქმის პროკურორებს ჰქონდათ უმარტივესი კითხვები, მათ ძირითადად აინტერესებდათ, რა ტიპის საგამოძიებო მოქმედებები ჩაატარა დარჩიამ მას შემდეგ, რაც მზია ამაღლობელის საქმე დაეწერა, რომელ კითხვაზე პასუხადაც დარჩი ამბობს, რომ მათ შორის გამოკითხა ირაკლი დგებუაძე, რომლისგანაც მიიღო ინფორმაცია, რომ მზია ამაღლობელის გაწნილი სილის გამო მან ტკივილი განიცადა. რაც შეეხება ადვოკატების კითხვებს, ეს ძირითადად შეეხებოდა იმ გადაცდომებს, რომელიც საქმეში არსებობს, მათ შორის პირველი ნაწილი ამ კითხვების უკვე მოისმინეთ, ეს შეეხებოდა ძირითადად მობილურ ტელეფონს მზია ამაღლობელის და ამ მობილური ტელეფონიდან ამოღებულ კონტაქტებს სრულად მიუხედავად იმისა, რამდენად იყო ეს საქმესთან შემხებლობაში, გამოძიება ამტკიცებს, რომ მზია ამაღლობელი სწორედ ტელეფონის დახმარებით იღებდა ინსტრუქციებს ირაკლი დგებუაძეზე თავდასხმის შესახებ. რაც შეეხება კითხვების მეორე ნაწილს, ადვოკატებს ასევე აინტერესებთ, რატომ არ არის მზია ამაღლობელის საქმეში ექსპერტიზის დასკვნა, რომელიც დაასაბუთებდა და აღწერდა იმ დაზიანებებს, რომელიც ჰქონდა ამაღლობელს დაკავების შემდეგ, როგორც ირკვევა დღევანდელი პროცესიდან, ამ დაზიანებების არსებობის შესახებ მხოლოდ მას შემდეგ გახდა ცნობილი, რაც მზია ამაღლობელის საშელ აღსრულების დაწესებულებაში შეასახლეს. არის აღწერილი. არის დაზიანებები აღწერილი. ეს რაც საშუალო აღსრულება მაწერა და რაწერია ექსპერტიზის დასკვნაში. საშუალო აღსრულება დაწესებულება. მეორე პროცესია ძოსმთა. საშუალო აღსრულების დაწესებულება იმიტომ აღწერა, რომ მან აღმოაჩინა ის დაზიანებები, რომლებიც არ იყო აღმოჩენილი და ამიტომ გამოაგზავნა ეს მასალები თქვენთან. ექსპერტიზის დასკვნაში ეს არ არის ეს დაზიანებები აღწერილი. ექსპერტიზაზე მანამდე გადაყვანილი ტელეფონი მზია და უფრო მეტად ეს დაზიანებები არის ბათუმში იზოლაციაში შესახებისას არ არის აღწერილი. ეს აღწერა მხოლოდ საშუალო აღსრულების დაწესებულებაში. მე ხსოვს რომ მეუბნებით რომ ეს სრული დაზიანებები იყო ხალხის შეეგო მიიღო იქ მეზობლებში და მეგობრებში და ასე შემდეგ, ეს თქვენი ვარაუდებია? ჩემი ვარაუდია და საქმის მასალებითაც დასწრებული. რომელი მასალით ხალისი სადაც განსაზღვრული ამ დაზიანებების მიმართ? ჩემთვის არა აქვს მნიშვნელობა მაგას, ჩემთვის მნიშვნელობა იმას აქვს, რომ ეს არ მიუღია დამშრომლობის ქმედების შედეგი. დამშრომლობის ქმედების შედეგად ისინი არ მიუღია სილამში გამოვაცულა დებუაძეს იმითი რომ მიიღება მზია ამაღლობელი. ანუ მის მიმართ არ იყო ჩადენილი არადაი დანაშაული. რაიმე დანაშაული ჩადენილი ყოფილიყო, ამაზე მოგვაწოდებდა ინფორმაციას.
თითოეულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ამ დაზიანებებზე მას არაერთი პრეტენზია არ გააჩნია. გადაგზავნილია რამდენადაც ცნობილია გადაგზავნილი. მზია ამაღლობელი საქმის განხილვა ბათუმის საქალაქო სასამართლოში ამ წუთებშიც გრძელდება, მათ შორის დღეს გამომძიებელს უჩვენეს ვიდეო ადვოკატებმა, სადაც ასახულია ირაკლი გებუაძისთვის სილის გაწვნის ეპიზოდი. აინტერესებდათ უფლებადამცველებს, რამდენად იცნობდა ყველა სამართალდამცველს მიხეილ დარჩია, რომელიც იმ წუთებისთვის იმყოფებოდა ადგილზე. პროცესი, როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებშიც გრძელდება, მათ შორის გამოსაკითხთა სიაში ვიცით, რომ არის ირაკლი გებუაძე. ამიტომ საინტერესოა, როდის მივა ის სასამართლოში, იქნება ეს დღევანდელ პროცესზე თუ შემდეგ სხდომებზე.